რაფის და დვორას თამაში სახლთან მდებარე პატარა პარკში უყვართ. შემდეგ სახლში თვითონ ბრუნდებიან. 10-6 წლის პატარების მშობლები აღზრდის ამ მეთოდს მართებულად მიიჩნევენ. თავისუფალი სივრცის მეთოდი იმას ნიშნავს, რომ ბავშვს მეტ დამოუკიდებლობას აჩვევ. გარემო მათ მარტო მშობლის გარეშე უნდა შეისწავლონ, რისკის გაწევა უნდა შეძლონ, დამოუკიდებლები გახდნენ და პრობლემების გადაჭრას მიეჩვიან. ერთხელაც ქუჩაში ასე მარტო მიმავალი ბავშვები პოლიციამ გააჩერა და სახლში მანქანით წაიყვანა. სახლში მოიყვანეს და ლექცია წაგვიკითხეს ბავშვების აღზრდაზე, თუმცა მხოლოდ ამას არ დაჟირდნენ და საბუთები მომთხოვეს. ცოტა ხანში ოჯახს ბავშვთა დაცვის სამსახურიდან მიაკითხეს. ორგანიზაციამ მომხდართან დაკავშირებით გამოძიება დაიწყო. მერილენდის შტატში 8 წლამდე ბავშვის შინ დატოვება კანონის მიხედვით 13 წლამდე მოზარდს არ შეუძლია. დენიელ მეიტის თქმით, ეს მუხლი მათ არ ეხება. კანონში საუბარია შენობაზე, მანქანაზე და სხვა დახურულ სივრცეზე. ბავშვები დახურულ სივრცეში არ ყოფილან, ისინი გარეთ თამაშობდნენ, პარკში და შემდეგ შინ ბრუნდებოდნენ. ამ ფაქტმა მშობლები აღაშფოთა, ბავშვები კი ტრავმირებული არიან. რაფი ამბობს, რომ ჯერ ცოტა გაღიზიანდა, რადგან იცოდა, რომ მათ ამის უფლება არ ჰქონდათ, თვითონ კი არაფერი დაუშავებიათ. შემდეგ შეეშინდა, რომ მამას დაიჭერდნენ. დენიელი საკუთარ ბავშვობას იგონებს, როცა მშობლები მათ პრაქტიკულად ყველგან მარტო უშვებდნენ. Up until this generation it was perfectly normal. ამ თაობამდე სავსებით ნორმალურად ითვლებოდა ის, რომ ბავშვებს ეზოში ან პარკში მარტო უშვებდნენ. სკოლიდანაც მარტო ბრუნდებოდნენ, მაგრამ სულ ცოტა ხნის წინ შეიცვალა და არაბუნებრივი გახდა. დღეს ბევრი მშობელი თვლის, რომ პატარების მარტო დატოვება უსაფრთხო არ არის. ჰოლი შიფრინი, ფსიქოლოგიის პროფესორი ვირჯინიის შტატში მდებარე მერი ვაშინგტონის უნივერსიტეტიდან, ამბობს, რომ არც ერთი უკიდურესობა ვარ გა. მისი ერთ-ერთი წიგნი ზედმეტად მზრუნველ მშობლებზე მოგვითხრობს. ბავშვებზე ზედმეტად გადაფარებული მშობლები, რომლებიც მათ პრობლემებს მუდმივად თავად წყვეტენ, სინამდვილეში მათ დაუნებურად ბავშვის განვითარებას უშლიან ხელს. პატარას გონია, რომ პრობლემების გადაჭრას მარტო ვერ შეძლებს და მუდმივად მშობლის დახმარება სჭირდება. შესაბამისად, ამ უნარებზე ის აღარ მუშაობს, არ ცდილობს დამოუკიდებლად მოერიოს პრობლემებს, კომპლექსდება და თავდაჯერებულობას კარგავს. ამ ეტაპზე რაფის და დვორას მშობლებს კანონით დასჯა არ ემუქრება, თუმცა გამოძიება ჯერ არ დასრულებულა. მანამდე კი პატარები პარკში ისევ მარტო დადიან და სახლშიც დამოუკიდებლად ბრუნდებიან. მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.